სამთვეში მწყობრიდან გამოსული სასმელი წყლის მაგისტრალი და უწყლოდარჩენილი სოფელი დედოფლის ხარუს მუნიციპალიტეტის სოფელი ქვემო ქედი, სადაც წყლის სისტემის რეაბილიტაციაზე 2012 წლებში 480,000 ლარი დაიხარჯა, კვლავ უწყლოდაა დარჩენილი. დედოფლის ხაროს მუნიციპალიტეტის სოფელ ქვემო ქედში მოსახლეობა ბოლო 10 დღეა სასმელი წყლის გარეშეა დარჩენილი. როგორც ადგილობრივები ამბობენ, ამის მიზეზი მაგისტრალური წყალსადენის დაზიანება, რომლის მშენებლობას პრეზიდენტის ინიციატივით 3 თვის წინ დაიწყო. წავიდა პრეზიდენტი, გახვა წყალიცელა. მთელი ზაფხული ეგრევე იყო, ტრუბები არ უძლებს, რაღაც სხვა პომპა რაღაცა მაიტანეს და ვერ იმასაშვება. წნევას ვერ უძლებს, რა ეტყობა ამ იმას. ეხლა წასულები არიან, გავაკეთებთ და რა ველოდებით, რა ვიდოდი ზაკით. პრობლემა 120 წელია სოფელსა წყალი არც ექონია, არც აქვს და არც ექნება. მოსახლეობის თქმით, მაგისტრალის დაზიანებამდე სოფელს წყალი ტვირაში ერთხელ მიეწოდებოდა. კრანები დაგვიყვანეს ქუჩაში, მაგრამ წყალი არ აქვს. თვეში ერთხელ მოდის, ორ კვირაში ერთხელ მოდის. ანაწილებენ სოფლის ბოლოში, აქეთ უნდა გამოუშვან, არ უშვებენ წყალს. მოვა ცოტა, აღებას ვერ ვასწრებთ. ჩვეულებრივად ისევ ისევ ყიდულობთ წყალს, როგორც ადრე ყიდულობდით. დასალებად არ ვარ გაის წყალი. აი კრანები დადგავონ, წყალი არ არის. ათ დღეში ერთხელ არის, ხო რა ვიცი, ხან ერთ კვირაში ერთხელ არის, ხან ათ დღეში ერთხელ არის. პომპები არ არის, ის არ არის, დენი არა აქვს, ის არა აქვს, ეს არა აქვს. ხაზი გაუფუჭდა, სტოლბა გადაიქცა, რა ვიცი. მიზეზებს აგამალებს. 1200 ტომლიან სოფელში მოსახლეობას ისევ წვიმის იმედი აქვს. გიორგი დარცული ამბობს, რომ მისთვის სასმელი წყლის ერთადერთი წყარო წვიმაა. სისტერნაა მაქვს 20 ტონიანი, იქით ამ 700 ლიტრიანი და იმეს ვიღებ ბუნებრივ წყალსა და საქონლისთვისა და სარეცხისთვისა და ასე ყველაფერთვის ხმარო იმას. ან წვიმის წყალს სასმელად ვადუღებ და ჩაი და სხვა. ქვემო ქედის მაგისტრალური წყალსადენის დაზიანებასთან დაკავშირებით დედოფლის წყაროს მუნიციპალიტეტის გამგეობაში კომენტარს არ აკეთებენ. პროექტის ღირებულება კი, რომელმაც ქვემო ქედისა და მიმდებარე სოფლების ყოველდღიური წყალმომარაგება უნდა უზრუნველყოს 480,000 ლარია.